აინ რენდის ცენტრი საქართველო წარმოგიდგენთ მცირე ინტერვიუების ციკლს პირობითი სახელწოდებით ორი რამე. მასში მონაწილე თითოეულ რესპონდენტს დაუსვამთ ერთსა და იმავე კითხვას. ამერიკელი მწერლის და ფილოსოფოსის აინ რენდის შემოქმედებიდან გამოარჩიონ ორი, მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რამე. იქნება ეს ახალი იდეა, მიგნება თუ ნააზრევი, რომელმაც მათზე მოახდინა შთამბეჭდავი გავლენა. ჩემს ურთიერთობას აინ რენდთან ძალიან სახალისო ისტორია აქვს. ამერიკაში ვსწავლობდი, სტუდენტი ვიყავი, პარალელურად მუშაობდი ბარმენად. ბარში მუშაობა ერთგვარი ცხოვრებისეული აკადემია, ხვდები უამრავ ბევრ ადამიანს, ძალიან სხვადასხვანაირ ადამიანს, ესაუბრები მათ სხვადასხვა თემატიკაზე, სწავლობ მათგან, ისმენ მათ ნააზრევს. ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც სისტემატურად დადიოდა ამ ბარში, იყო ერთი წარმატებული ბიზნესმენი, რომელიც საინტერესო ისტორიებს ყვებოდა და ერთხელ ერთგვარად თქვა, რომ მე დემოკრატი ვარ, ანუ მოიტანა სიტყვა ამერიკაში, საერთოდ არ ითვლება ამაზე საუბარი, მაინდამაინც ეთიკურად, ვისი მომხრე ხარ, რომელ ფლანგს უჭერ ხარს. მაგრამ გამიკვირდა, ვინაიდან ახლა ბიზნესმენი, თითქოს მემარჯვენე და ამ დროს დემოკრატი, უცნაური ნაზავი იყო და ვკითხე ბუნებრივია, როგორ მოხდა ასეთი ტრანსფორმაცია, თან აღიარა, რომ მანამდე რესპუბლიკელი ვიყავიო. და მან თქვა, რომ ეს ტრანსფორმაცია მოხდა მას შემდეგ, რაც მან წაიკითხა აინ რენდის წიგნები. შემდეგ ჯერზე მოვიდა, მომიტანა მირჩია, პირველ რიგში წავიკითხე პირველ წყარო, ქართულად ასე ითარგმნება, და შემდეგ უკვე ატლასი მხრებს შლის, თუ ატლასმა მხრები გაშალა. მართალი გითხრათ, დღესაც არ ვიცი ახლა ზუსტად როგორ აისახა ამ პიროვნებაზე ეს ნაწარმოები, მინ თვალსაზრისით, რომ დავუშვათ რესპუბლიკელი იყო და დემოკრატი გახდა, მაგრამ რაც ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ჩემთვის იყო შთამბეჭდავი, რამაც ჩემზე მოახდინა გავლენა, გახლავთ ის, რომ აინ რენდი ჩვენ გვიბიძგებს და გვახალისებს, ნუ ყველაფერს შევხედოთ ახლებურად. გამოვიდეთ კონვენციური ჩარჩოებიდან, დავსვათ კითხვები იმას, რაც თითქოს მოცემულობა და ყოველთვის მოცემულობად ითვლებოდა, შევხედოთ სრულიად ახალი განზომილებით და დავინახოთ ახალ განზომილებაში, შესაბამისად აღმოვაჩინოთ ის შესაძლებლობები, რომლებიც მანამდე ჩვენთვის არ არსებობდა. მისთვის თავისუფლება აბსოლუტური ღირებულებაა და თავისუფლების კონტექსტში, ამ თავისუფლების გამოყენებას შეიძლება ადამიანს მისცეს განუსაზღვრელი შესაძლებლობები. ეს არის თავარი აინ რენდში. ამასთანავე უნდა ითქვას, რომ ჩვენ თან ძალიან ხშირად ხდება ხოლმე რაღაცნაირი აი ბაბლის შიგნით ამა თუ იმ იდეის პოპულარიზაცია და მერე ბევრ შეიძლება აინ რენდი წაკითხული არ ჰქონდეს და ჰქონდეს წაკითხული მისი რამდენიმე ამონარიდი მისი ტექსტებიდან და განყენებულად აი ამ წერლის თუ აი ამ ფილოსოფოსის ერთგვარ რელიგიად ქცევა, რაც პირდაპირ ვთქვა, არ არის მისასალმებელი, ვინაიდან ყველაფერს გჭირდება კონტექსტი. ისევ ჩემი პირადი ისტორია რო გავიხსენო, ამერიკაში იმავე პერიოდში წავიკითხე კომუნისტური მანიფესტი, ჯვარიწვერია, იმავე პერიოდში წავიკითხე მარქსის კაპიტალიდან ამონარიდები, ვრცელი ამონარიდები, და რა თქმა უნდა სასურველია, რომ ისიც გვეცოდი, ისიც ვიცოდე, ჰქონდეს წაკითხული, რა ვიცი, ლოკიც, პლატონიც, გრამშიც, დერიდაც, და მერე მივიდეთ რაღაც ერთიანი ხედვა ჰქონდეს და ფართო თვალსაჩინო ჰქონდეს და მივიდეთ გადაწყვეტილებამდე, ან მივიდეთ ცხოვრებისეულ არჩევანამდე, რომ აი ეს გვირჩევნია და არა ის, ვიდრე იყოს იმ თავითვე შეზღუდული თვალსაჩინო პრიზმა და ერთი კონკრეტული ფრაზის ან ერთი კონკრეტული ავტორის ნახევრად რელიგიად ქცევა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.